მოგესალმებით მეგობრებო, მე კოტე ვარ. დღეს მინდა ვისაუბრო ნარკოტიკების შესახებ. დავიწყებ იმით, რომ მე თვითონ არავარ მომხმარებელი არანაირი ნარკოტიკების, არც მსუბუქის და არც ძიმესი, არც სიგარეტის და არც ალკოჰოლის მათ შორის. შესაბამისად არავის არც პროპაგანდას არ უწევ, არც რეკომენდაციას არ უწევ და ასე შემდეგ არანაირ ნარკოტიკს. მაგრამ მინდა ვისაუბრო იმაზე, გამართლებული არის თუ არა იმ ადამიანების დევნა, რომლებიც მოიხმარენ ნარკოტიკებს. ერთი შეხედვით, ანუ პირველი მიახლოებით, ადამიანი ფიქრობს, რომ აი თუ ასეთ ადამიანების დევნას დავიწყებთ, ნარკოტიკების მოხმარება შემსუბუქდება, შემცირდება და ბოლოს აღარავინ აღარ მოიხმარს ნარკოტიკს. ანუ ეს თეორიაში წესით თითქოს უნდა იყოს სწორი. მარა სიმართლე და ცხოვრება არ არის ეგრე, რომ ანუ ვიღაცა ზდიო იმის გამო, რომ მაგალითად მოწევს ამ პლანს ან სხვა ნარკოტიკს მოიხმარს და შემდეგ იმედი იქონიო, რომ ადამი კაცობრიობა გადაეჩვევა ნარკოტიკებს. ეს მიდგომა არც მგონია სწორი და ერთ მაგალითს მოგიყვანთ, რაც ძალიან თვალნათელი მაგალითია, რაც აჩვენებს რატო არ არის სწორი. ამერიკაში 20-იან წლებში ზუსტად ეგრე იფიქრეს, რომ ანუ სინამდვილეში ყველაზე დიდი ნარკოტიკი არის ალკოჰოლი, ღვინო მათ შორის. ანუ ჩვენ კი ერთ-ერთ გადაცემაში უსმენდით დღეს, რომ როგორ ამბობთო, რომ ღვინო ხო ისაო, როგორ თქვა, ქრისტეს სისხლიაო და როგორ ამბობთ, რომ ღვინო ნარკოტიკიაო და ღვინო იმდე არათუ უბრალოდ ნარკოტიკია, არამედ იმდენად საშიში ნარკოტიკია სინამდვილეში, რომ ნებისმიერი სახელმძღვანელო სამედიცინო რომ აიღო და გადახედოთ ბიოსტატისტიკას, ხო? ანუ ნარკოტიკების მოხმარებით ყველაზე მეტად რამდენი ადამიანი რომელი ნარკოტიკისგან ზარალდება, პირველი არის ალკოჰოლი და თან ისე უსწრებს ალკოჰოლი სხვა ყველას, რომ მეტი არ შეიძლება. შესაბამისად ყველაზე გავრცელებული და ყველაზე მეტი ზიანის მომტანი საკუთარი თავის და სხვების მიმართაც, ანუ ჰომოციდებიც რო ნახოთ, ადამიანი ყველაზე მეტად სხვა ადამიანს რა შემთხვევაში ერჩის, ეს არის ალკოჰოლის ზემოქმედების დროს. ანუ ყველაზე მეტად და აი იმდენად უსწრებს სხვა ყველა ნარკოტიკს, რომ რავი, აი ვერც კი შეადარებთ, იმდენად ძალიან უსწრებს. შესაბამისად შევთანხმდით იმაზე, რომ ღვინოს არის ნარკოტიკი და ალკოჰოლიც არის ნარკოტიკი, უბრალოდ მსუბუქი ნარკოტიკად მიიჩნევა და ლეგალურია. და ანუ ამერიკაში ზუსტად აი 20-იან წლებში ამერიკაში იფიქრეს, რომ ეს ხო ნარკოტიკია, ანუ როსვას ადამიანი ღვინოს, მერე აგრესიული ხდება, კლავს ხალხს და შემდეგ მოდი ავკრძალოთ და ხალხი გადაეჩვა ღვინის სმას, აკრძალეს იგივე სიგარეტზეც. და ამის პასუხი იყო, რომ ალბათ ყველას გინახიათ ერთხელ ამერიკაში გაგიგონიათ ალ კაპონეს შესახებ და ასე შემდეგ. მოხდა ის, რომ ამ ალკოჰოლის აკრძალვამ გამოიწვია ალკოჰოლის და სიგარეტის შავი ბაზრის გაჩენა და მაფია ისე გაძლიერდა და აღორძინდა როგორც არასდროს. ანუ უზარმაზარი აღზევება გამოიწვია მაფიის. ანუ არათუ ის კი არ მოხდა, რომ ადამიანები აღარ სვავდნენ და აღარ ეწეოდნენ, არამედ მოხდა ის, რომ უდიდესი აღორძინება მოხდა ამ მაფიის ისეთი, როგორც არასდროს არ ყოფილა. შესაბამისად ჩაფლავდა ეს მიდგომა და დღეს ყველა მიცის, რომ ალკოჰოლის და სიგარეტის აკრძალვა კი არ გამოიწვევს ალკოჰოლის და სიგარეტის არ გაყიდვას, გამოიწვევს მიწის ქვეშეთში გაყიდვას და გამოიწვევს მაფიის გაძლიერება. შესაბამისად ამას არ მიმართავენ ქვეყნები როგორც წესი. ეხლა მეორე საკითხი რაც არის, რომ მაშინ აი მაგ ლოგიკით რატო ვიჭერთ მაგალითად მარიხუანის მომხმარებელს, როცა რომ ნახოთ შკალაზე მარიხუანის მომხმარებელი თითქმის არასოდეს არავის არაფერს სხვას არ უშავებს. ანუ თავისთავი ისვის შეიძლება რაღაც ზიანი მოაქვს, ისიც მცირედი, ანუ ბევრი არა, მაგრამ სხვას არაფერს არ უშავებს და ადამიანს რატო ართმევთ მაგალითად იმის თავისუფლებას, რომ თავისთავს ზიანი მიაყენოს, მაშინ როცა მაგალითად ალკოჰოლით ზიანის როცა აყენებს ადამიანი თავისთავს, ამაზე არაფერი რეაგირება არ გვაქვს. სიგარეტი, რომელიც 15 კიბოს განვითარების რისკს იწვევს, ამაზე არაფერი რეაგირება არ გვაქვს. ანუ რეაგირება გვაქვს, მაგრამ არავის
თავის არ ვიჭერ სიგარეტის მოწევის გამო, ხო? არც იმის გამო, რომ ჯიბეში თუნდაც 10 პაჭკა სიგარეტი ედო 10 კოლოფი ბონდიში, არავის არ ვიჭერ და ასე შემდეგ. რა, აბა რატო ვერჩით მაშინ იმ ადამიანებს და რატო ვაძლევთ უფლებას თუნდაც უფლებას თუ გინდა ნუ ვიტყვით ცდუნებას რატო ვუდებთ ხელისუფლებას რომ ვინც არ მოეწონება იმ ადამიანებს შეძლოს რომ ჩაუდოს სიგარე ისე მარიხუანა მაგალითად და ამის გამო დაიჭიროს ჩაუდოს რამე ნარკოტიკი და ამის გამო დაიჭიროს მაშინ როცა ეს ადამიანი სხვა ზიანს არ აყენებს ჩემთვის პირადად ერთ მნიშვნელოვნად შემილია თქვა რომ არ ვარ მე მომხრე იმისი რომ ადამიანები ამის გამო ციხეში ჩავსვათ იმის მომხრე არ ვარ რომ ადამიანებს აუკრძალოთ და აუკრძალოთ თავისუფლება მით უმეტეს როცა ალკოჰოლი დაშვებულია სიგარეტი დაშვებულია ყველა ვიცით რომ ეს დაშვებული უნდა იყოს იმიტომ რომ ადამიანის ბუნებაა ესეთი იმიტომ რომ ადამიანი ზოგი შვებას პოულობს სიგარეტში ზოგი პოულობს ალკოჰოლში ზოგი პოულობს მარიხუანაში და ამ ჩვენ ვერ შევცვლით ეს ესეა ვისაც არ უნდა ის არ მოწევს და ვისაც უნდა ის მაინც მოწევს შესაბამისად ამის გამო ხალხის დასჯა ძალიან არასწორი მგონია და იმის გამო როგორი ხედვაცა აქ ადამიანს მით უმეტეს რომელსაც არ ჩაუდენია დანაშაული და მით უმეტეს როცა ადამიანს სხვა ადამიანზე არ ძალადობს რატო უნდა ჩააგდო იმის გამო ციხეში რომ თავის თავს რაღაცას უშავებს ან ეს ძალიან არასწორი მიდგომა მგონია მე პირადად და რა თქმა უნდა არასწორი მგონია მოხმარების პოპულარიზაცია და ესე ვთქვათ ეგეთი ნაბიჯები ვთქვათ ნუ გირჩს ახასიათებს გირჩიც უფრო მეტად ყურადღების მიქცევის მიზნით აკეთებს ამას თორე არ მგონია გირს უხაროდეს ახლა საზეიმო დათესვა მარიხუანის უბრალოდ ამას აკეთებს იმიტომ რომ ადამიანები გადაარჩინოს ის ადამიანები რომლებიც დღეს ამის გამო ციხეში ზიან ან ხვალ ამის გამო შეიძლება ციხეში ჩაჯდნენ ამიტომ მე ვეთანხმები იმას რომ ადამიანს არ შეიძლება დაიჭირო იმის გამო რომ მაგალითად სიგარეტის ნაცვლად პლანს ეწევა მით უმეტეს რომ მარიხუანას რომ ნახოთ ხო რა რომელ ნარკოტიკულ ნივთიერებას რა ზიანი მოაქვს დაახლოებით იგივე ზიანი მოაქვს რაც მოაქვს ბევრი ტკივილგამაყუჩებელი პრეპარატის გამოყენებას ამ ტკივილგამაყუჩებელ პრეპარატებს ადამიანები იყენებენ რეგულარულად ბევრი შუა ხნის ასაკის ადამიანი ვიცი ქალიც და კაციც რომელიც იყენებენ ანალგეტიკებს მუდმივად და იმ ადამიანებს არ ვსვავთ ანუ ის ადამიანები თავის ღვიძლსაც უქმნიან პრობლემას ჯანმრთელობას უქმნიან პრობლემას ამით და ასე შემდეგ და გარშემო მყოფებსაც უქმნიან პრობლემას სხვათა შორის მაგრამ არ სულ ამ ადამიანებს ციხეში რატო აკეთებთ მაშინ ამას მარიხუანაზე და რატო აკეთებთ ამას ნუ მარიხუანა ახლა ლეგალიზებულია ყოველ შემთხვევაში უფრო სწორად დეკრიმინალიზებულია ლეგალიზებული არ არის მარ დეკრიმინალიზებულია და რატო აკეთებთ ამას თქვათ სხვა მსუბუქ ნარკოტიკებზე რომელიც ბევრად მსუბუქია თქვათ ვიდრე არის ალკოჰოლი ან სიგარეტი ხო ჩემთვის ეს გაუგებარია და ჩემთვის ის გაუგებარია რომ ხალხი ნუ მე როგორც მშობელი მეც არა ვარ მომხრე იმისი რომ ჩემმა შვი ანუ კითხვა ისმის ხოლმე ესეთი მე რომ აბა გაგიხარდება რომ შენი შვილი ეწეოდეს არ გამიხარდება რა თქმა უნდა და არ გამიხარდება თუ ჩემი შვილი ნარკომანი იქნება და ძალიან მეწყინება და ძალიან ვეცდები რომ ეს ასე არ იყოს და ჩემი აზრით ყველა მშობელმა ეს უნდა ეცადოს. ანუ გამოსავალი ის კი არ არის რომ სხვისგან გავიშვიროთ ხელი თავრობისკენ რომ აი თავრობამ გააკეთოს ის რომ ჩემი შვილი არ განარკომანდეს, მე უნდა გავაკეთო ალბათ ის რომ ჩემი შვილი არ განარკომანდეს, თუმცა მე არ ვიცი როგორ გამომივა და მე არ ვიცი ყველა მშობელს როგორ გამოვა ეს ყველა მშობლის ინდივიდუალური საკითხია და ამაზე არ არსებობს ცალსახა პასუხი, მაგრამ ეს პასუხისგებლობა სინამდვილეში ჩვენია და არა ვიღაც თუნდაც ისეთი წარმონაქმნის როგორც სახელმწიფოა. კი, მე მესმის, რომ კომფორტულია ზოგადად ადამიანებისთვის, რომ პასუხისგებლობის მოცილება კომფორტულია.
და როცა სხვა ფიქრობ შენს ნასვლელ კომფორტულია და როცა სხვა იღებს გადაწყვეტება შენს ნასვლელ კომფორტულია ხშირად გამიგია ხოლმე რომ ეს კაცები რომელიც მუშაობენ ხოლმე დილიდან ღამემდე მე სახში მოდიან ხო ამბობენ რომ ისო სამსახურში უფროსიო სახში ცოლიო და ჩვენ კიდე სამსახური საწოლიო ხო ანუ ამაში არის სიმართლე რომ ის ადამიანები ზოგი მშვიდად გრძნობს თავს რომ ცოლი იღებს მის ნასვლად გადაწყვეტილებას, სამსახურში უფროსი იღებს მის ნასვლად გადაწყვეტილებას, გლობალურ საკითხებზე სახელმწიფო იღებს მის ნასვლად გადაწყვეტილებას. თვითონ პასუხისგებლობისგან თავისუფალია, კომფორტულია, მაგრამ თავისუფლება ნიშნავს იმას, რომ საკუთარ თავზე, საკუთარ ქმედებებზე, საკუთარ ცხოვრებაზე შენაიღო პასუხისგებლობა და არა სხვებმა და არა სახელმწიფომ და არა ცოლმა და არა უფროსმა შენ. და თავისუფლება ნიშნავს იმას, რომ როგორც მართლა გოეთე ამბობდა, რომ ყოველ დღე აისხა იარაღი და წახვიდე თავისუფლებისთვის საბრძოლოდ. კი, თავისუფლება ბრძოლაა. კი, თავისუფლება მოითხოვს ძალისხმევას, თავისუფლება მოითხოვს ძალას, თავისუფლება მოითხოვს პასუხისგებლობის საკუთარ თავზე აღებას. მაგრამ უფუნქციო დატოვებული ადამიანი შეიძლება ადამიანი არ იყოს, ანუ ის თუ ადამიანი დაიმონებს თავს, ის თუ ადამიანი ხელს მოაწერს მონობაზე, ეს ადამიანი არ ვიცი რამდენად იწოდება ადამიანად. ამიტომ ჩემი პირდაპირი და ერთმნიშვნელოვანი აზრია, ყველამ ავიღოთ ჩვენ თავზე პასუხისგებლობა, ყველამ ავიღოთ პასუხისგებლობა, რომ თავისუფლებისთვის ვიბრძოლებთ, ყველამ ავიღოთ პასუხისგებლობა, რომ ადამიანებზე არ ვიძალადებთ. და არ დაუჭერთ მხარს იმას, რომ თუნდაც სახელმწიფოს კონდეს იარაღი, რომლის საშუალებითაც უდანაშაულო ადამიანები შეიძლება რომ ციხეში ჩასვას. მადლობა რომ მისმენდით, მადლობა რომ გაინტერესებთ, თუ მოგწონთ ჩემი არხი გამოწერეთ, subscribe ღილაკი ქვევით მარჯვნივ, თუ მოგწონთ ვიდეო thumbs up. მადლობა ყურადღებისთვის.